ოჯახი? ოჯახი ლატარიაა რა. აი მე მაგრა გამიმართლა ეხა რა, ჩემი სიცოცხლეა და ძალიან მაგრა უყვარვარ რა. არა ეხა ბაზარი არ არის, მეც მანებივრებ ეხა რა, ხან ყვავილებს ჩუქნი, ხან სერიალს უყურებს. არა, ქორწილი გრანდიოზული გადავიხადეთ რა. აი ვაფშე ყველაფერი ვქენი, რომ სალაპარაკო არ გამختارიყო რა. მარტო 5000 ვალი დავიდეთო. არა, სამოგზაუროთაც ვიყავით თურქეთში. აუ, თურქეთში კაცი ცოლთან ერთად არ უნდა წახვიდე რა. რა ნაშობა ჭიტო, ხო, ეს პროსტო თემა მოიტანა რა. არა, ოჯახმა ვაფშე შემცვალა რა. ვაფშე სხვა მასტი გავხდიტო. აი ეხლა საღამოს რო სახლში მივდივარ, პური ამომაქვს თო. არა, ისეც არ უნდა ქნა ეხლა რომ საძმო ვალაპარაკო რა. აი ეხლა იმ დღეს მაგალითად ბიჭებმა დამირეკეს, რაღაც ვზივართო, რაღაც პატარა შარაფი ამოვიღე. არა, მაგრად მეზარებოდა რა, ხო აზე ხარ გასვლა, მაგრამ იმას ხო არ ვათქმევინებდი, ეხლა ცოლი მოიყვანო და თავის ჭკუაზე ატარებსო. ავდექი და წავედი რა. ეხლა ფეხმძიმედ არის. აი ზუსტად ვიცი რომ ბავშვი ბიჭი იქნება რა. აი მამაჩემის სახე უნდა დავარქვა, როგორ მომენატრა ბუხუთი ან ათელი და სანთელი. აი ია და ვარდი მართლა რა. მეტი რავი რა გითხრათ. აი ის რო იციან კიდე რომ რო იმშობიარებსო ქალიო დედამისა უნდა იყოსო. არა ძმაო გადაო მე გამჩერებელი არა ვარ თო. ეს ჩემი სიმამრე რაღაცნაირი რო არა, ვაფშე სხვაგან არის თო. რა ნაკვეთში ავიდე, რა ღვინო გადავიღო. აი არა გადაო. არა მე კი მესმის ბაზარი არ არის რომ ბავშვს ბევრი უნდა, მაგრამ სადაც ეხლა პური ამომაქვს, პამპერსსაც ამოვიტან თო. და საერთოდ რა, ოჯახში თუ კაცი კაცობს, ყველა პრობლემა მოგვარდება რა.